ჩინეთი, სინჩუანის პროვინცია, დედაქალაქი ჩენდუ. დღეს სწორედ ჩენდუ მასპინძლობს მსოფლიო მნიშვნელობის ფორუმს. დელეგაციები მოდიან, უსაფრთხოების ომებს გადიან და შედიან მთავარ დარბაზში. მოგესალმებით ქალაქ ჩენდუდან. ისტორიული აბრეშუმის გზა, რომელიც ევროპას აზიასთან აკავშირებს. სწორედ ეს მნიშვნელოვანი ფორუმი იხსნება დღეს ქალაქ ჩენდუში. ფორუმი, რომელიც დაკავშირებულია აბრეშუმის გზასთან და საქართველოს სწორედ ამ გზის ნაწილია. დელეგაციები აქ თითქმის მთელი მსოფლიოდან არიან წარმოდგენილები და მათ შორის არის საქართველოც. რაც შეეხება აბრეშუმის გზის მთავარ ფორუმს, სწორედ ამ დარბაზში ჩემს სურს უკან იმართება და რამდენიმე სიტყვას ვიტყვი საქართველოსაც. ჩვენი ქვეყანა ერთი წლებია ისტორიული აბრეშუმის გზის ნაწილი იყო და შესაბამისად განსაკუთრებული როლი აქვს თავისი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე. ამ დარბაზში 100-ზე მეტი ქვეყანაა წარმოდგენილი. თითოეული მათგანი დაკავშირებულია ისტორიული აბრეშუმის გზასთან. საუბრობენ განვითარებაზე, დაგეგმარებაზე, ახალ შესაძლებლობებზე, ეკონომიკაზე, ბიზნესის განვითარებაზე, ქვეყნების საერთო მომავალზე, პერსპექტივაზე, თუ რა სარგებლობა მოაქვს ქამარი და გზის ინიციატივას. რატომ არის აღნიშნული მარშრუტი მნიშვნელოვანი, რა საერთო სარგებლობა მოაქვს მას ქვეყნებისთვის. ამ სივრცეში, სადაც ახლა მე ვიმყოფები, გამოსახულია მთელი აბრეშუმის გზის ისტორია აქლემებიდან სახმელეთო და საზღვაო ტრანსპორტამდე. კერძოდ, მთელი ისტორიაა მოცემული, როგორ გადაადგილდებოდნენ აქლემებით, როგორ განვითარდა საზღვაო და სახმელეთო ინფრასტრუქტურა და როგორ მიემგზავრება ტვირთი ერთი პუნქტიდან მეორე პუნქტამდე, ანუ აზია, ევროპა, ევროპა, აზია, რასაც ეხა თქვენ ცოცხლად ხედავთ ამ სივრცეში. ყველა საკუთარ ქვეყანას წარმოადგენს და საკუთარი ქვეყნის წარმატებისათვის განვითარების ისტორიაზე საუბრობს. ჩვენი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია რეგიონის ქვეყნებთან მეტი ეკონომიკური კავშირები, მეტი ურთიერთობა, საზღვაო და სახმელეთო ინფრასტრუქტურის განვითარება, საინვესტიციო ურთიერთობები, ასევე თანამშრომლობა ტურიზმის მიმართულებით. სწორედ ეს არის ყველა ის საკითხი, რასაც დღეს ფორუმზე განიხილავენ და საერთო სარგებლობისთვის ამ მიმართულებით გეგმებსაც სახავენ. და რაც ყველაზე მთავარია, დღევანდელი ღის დევიზია: დავგეგმოთ ერთად, ვაშენოთ ერთად და ვისარგებლოთ ერთად.
იყო ტვირთების ცხოველების საშუალებებით გადასიდვა და რასარგებელი მოიტანა მარშრუტმა, რომელიც ევროპას აზიასთან და პირიქით აზიას ევროპასთან აკავშირებს. რა გზა გაიარეს დღევანდელ დღემდე და კიდევ რამდენია შესაძლებელი? თავარ ბანერზე, სადაც ფორუმი იმართება, ჩემს სურთს უკან ხედავთ აქლემების გამოსახულებას. ეს სწორედ იმიტომ, რომ აქლემები სწორედ აბრეშუმის გზის განვითარებას ასახავს. ტვირთების გადაზიდვა აქლემებიდან სახმელეთო და საზღვაო ტრანსპორტის ჩათვლით. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დღევანდელი დღის მთავარი დევიზია: დავგეგმოთ ერთად, ვაშენოთ ერთად და ვისარგებლოთ ერთად.